მოგესალმებით TV პირველის და ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთისა და თბილისის ეთერში თქვენ საქმის კურსს უყურებთ, რომელსაც დღეს დავით ჯალაღონია წარმოგიდგენთ. მსოფლიო ბანკმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 2017 წლისთვის 3.5%-მდე შეამცირა, რასაც საგარეო მოთხოვნით და სახელმწიფო ინვესტიციებით ხსნის. მსოფლიო ბანკი საქართველოში 2018 წლისთვის 4%-ს, 2019 წლისთვის კი 4.5%-ს ვარაუდობს. ბოლო ინფორმაციებს დეტალურად ნინო კვინტრაძე გაგვაცნობს. ნინო, გისმენთ. Და როგორც ჩვენ აღნიშნეთ, მსოფლიო ბანკმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი მიმდინარე წლისთვის შეამცირა და ამის მთავარ მიზეზად ეკონომიკური მაჩვენებლების არასტაბილურობა სახელდება. კერძოდ, როგორც იცით, მსოფლიო ბანკი საკუთარ პროგნოზებს ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით წელიწადში ორჯერ აქვეყნებს და ნახევარი წლის წინ ბანკი ქვეყანაში 5.2%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებდა, რასაც არაერთი გამოხმაურება მოყვა სამთავრობო სექტორიდან და ჩვენ გვახსოვს დიმიტრი ქუმსიშვილის განცხადებაც, რომ საქართველოს ამ პროგნოზის მიღწევა შეუძლია. პროგნოზის შეცვლას მსოფლიო ბანკი სწორედ ბოლო 2 კვარტლის ეკონომიკური მაჩვენებლებით ხელმძღვანელობს. He was the director of the World Bank's development project. ჩვენ ამჯერად ნაკლებად ოპტიმისტურად ვართ განწყობილები, ვიდრე ნახევარი წლის წინ ვიყავით. ამის მიზეზი წინა წლის მესამე კვარტლის ეკონომიკური მაჩვენებელია, რომელიც არ იყო მაღალი. საქართველო აღდგენის საკმაოდ არასტაბილურ გზაზე აღმოჩნდა. აღდგენა კი ფისკალური სტიმულებით იყო განპირობებული. ფისკალურ პრობლემებს თავი მარტივად და სწრაფად დაახციეთ. ეს არასტაბილურობა გავლენას ახდენს ჩვენს პროგნოზზე, თუმცა სამომავლოდ პოზიტიურად ვართ განწყობილი. ფიქრობთ, მაჩვენებელი მეტი იქნება, ვიდრე ეს ბოლო 2 წლის განმავლობაში იყო. ჩვენი ოპტიმისტური განწყობა კი დაგეგმილ რეფორმებს უკავშირდება. ხედავთ მეტად ჯანსაღ ფისკალურ გარემოს. ეს საჭიროა ახალი სამუშაო ადგილების შესაქმნელადაც, რომელიც საქართველოს ძალიან სჭირდება. ეკონომიკური განვითარების მოდელი, რომლითაც მსოფლიოს არაერთი ქვეყანა ხელმძღვანელობს, მოძველ და თქვენ გჭირდებათ ეკონომიკური ზრდის ახალი მოდელი. ამ სიტყვებით გახსნა მსოფლიო ბანკის მთავარმა ეკონომისტმა ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონში დღევანდელი პრეზენტაცია. ჰანს ტიმერი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ დღეს საქართველოს გლობალური გამოწვევების პარალელურად აქცენტი სამუშაო ადგილების შექმნაზე და ექსპორტის ზრდაზე უნდა გააკეთოს. ფიქრობ, საქართველოს ეკონომიკის აღდგენისთვის საკმაოდ კარგი სამუშაო ჩაატარა, ასევე ქვეყანა კარგად გაუმკლავდა შოკებს, რომელსაც გასული წლების განმავლობაში ჰქონდა ადგილი. წელს პირველ კვარტალში ვხედავთ, რომ ექსპორტი იზრდება, ტურისტების რაოდენობა იზრდება. ამჯერად ჩვენ ჩართულები ვართ საპენსიო და დეპოზიტების დაზღვევის რეფორმაში, რაც ვთვლით, რომ ასევე დაეხმარება ეკონომიკის სტიმულირებას. ჩვენ ვხედავთ კარგ საბანკო სექტორს, თუმცა ჩვენ უნდა გავზარდოთ სამუშაო ადგილები. კერძო სექტორი ეკონომიკის მთავარი მამოძრავებელი ძალა. სწორედ კერძო სექტორმა უნდა შექმნას სამუშაო ადგილები. ფიქრობ, საქართველოს სწორ გზაზეა რეფორმების გატარების კუთხით. ეკონომიკური პოლიტიკა, რომელსაც ატარებდით, ლოგიკური იყო გლობალური ეკონომიკისთვის, რომელიც დღეს უკვე შეცვლილია. საქართველოს ეკონომიკისთვის ძველი მოდელი გულისხმობდა საზღვარგარეთიდან დიდი შემოსავლების მიღებას, მათ შორის გზავნილების კუთხით, რადგან ბევრი ქართველი მუშაობს სხვა ქვეყანაში, მათ შორის საზღვარგარეთ. ასევე დიდი იყო ქვეყანაში იმპორტის მოცულობა. ეს დიდხანს არ უნდა გაგრძელდეს. ამიტომაც გჭირდებათ ზრდის ახალი მოდელი. ეს კი ნიშნავს პროდუქციის შექმნას იმ სექტორებში, რომლებსაც ექსპორტის პოტენციალი აქვს და რომელსაც იმპორტისთვის კონკურენციის გაწევა შეუძლია. თქვენ გჭირდებათ ზრდის ახალი მოდელი, რომელიც ტექნოლოგიურ განვითარებაზეა ორიენტირებული. ექსპორტის ჭრილში ჰანს ტიმერი საქმის კურსთან საუბრისას თავისუფალ სავაჭრო რეჟიმებსაც აფასებს, რომელიც საქართველოს ევროკავშირთან და უკვე ჩინეთთანაც აქვს. მსოფლიო ბანკის მთავარი ეკონომისტი ქვეყანას სერვისების ექსპორტზე ორიენტირებას ურჩევს და ამბობს, რომ ტრადიციული საექსპორტო პროდუქტების გარდა გლობალური ბაზრისთვის საინტერესოა საინფორმაციო ტექნოლოგიების და სერვისების ექსპორტიც. ექსპორტის შესაძლებლობები იმაზე მეტია, ვიდრე ვფიქრობთ. თუმცა არა მხოლოდ ტრადიციულ სექტორებში, როგორიცაა მაგალითად სოფლის მეურნეობა, ღვინო, საკვები, მაგრამ ასევე ტურიზმში, რომელსაც დიდი საექსპორტო პოტენციალი აქვს. ასევე საინფორმაციო ტექნოლოგიების კუთხით ბევრი ქართველი ახალგაზრდაა, რომელსაც კარგი იდეები აქვს. და ამ სერვისის ექსპორტი შეიძლება როგორც ჩინეთის ბაზარზე, ასევე ევროკავშირში. კარგი იდეების განსახორციელებლად კი, როგორც იცით, დაფინანსებაა საჭირო. მსოფლიო ბანკი საქართველოს ურჩევს განავითაროს არასაბანკო საფინანსო ინსტიტუტები, რადგან ბანკების სტარტაპების დაფინანსებისთვის საუკეთესო სექტორი არ არის. ბანკები ნამდვილად არ არიან საუკეთესო საფინანსო ორგანიზაციების სტარტაპებისთვის, განსაკუთრებით ახალ სექტორებში. თქვენ გჭირდებათ დაფინანსებელი, რომელსაც მეტი რისკის აღება შეუძლია ვიდრე ბანკებს. ესაა ვენჩურული კაპიტალი. მე ვიყავი ტექნოპარკში და ვნახე, რომ ქართული სტარტაპები უცხოელებთან მუშაობენ, რაც ძალიან კარგია. ასევე საჭიროა ეგრეთ წოდებული ენჯელ ინვესტორები, საინფორმაციო და ტექნოლოგიურ სექტორში უნდა გაძლიერდეთ.
მიუხედავად იმისა, რომ წინა პროგნოზთან შედარებით მსოფლიო ბანკმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი შეამცირა რეგიონის ქვეყნებთან შედარებით, ქვეყანას ერთ-ერთი კარგი მაჩვენებლები აქვს. აქვე გაგაცნობთ, რომ სომხეთში მაგალითად მსოფლიო ბანკი 2.7%-იან ეკონომიკურ ზრდას ელოდება, აზერბაიჯანში კი 1.4%-იან სტაგნაციას, რუსეთში კი 1.3%-იანი ეკონომიკური ზრდა არის პროგნოზირებული. რაც შეეხება საქართველოს, აქვე გეტყვით, რომ მსოფლიო ბანკი სხვა საფინანსო ინსტიტუტების მსგავსად მიმდინარე წელს ინფლაციის მიზნობრივ მაჩვენებელზე მაღალნიშნულ შენარჩუნებას პროგნოზირებს. კერძოდ, ბანკი მიიჩნევს, რომ სამხარებლო ფასების ინდექსი წელს საქართველოში 5.7%-ით გაიზრდება. დათო? დიდი მადლობა ნინო, ეს ნინო კვინტრაძე იყო. ვაგრძელებთ გამოშვებას. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის ანგარიში გამოაქვეყნა, სადაც დეტალურად არის მოცემული ინფლაციის მაჩვენებლის პროგნოზები, რომლებიც გადამწყვეტ როლს თამაშობენ მონეტარული პოლიტიკის ფორმირების პროცესში. დოკუმენტში მნიშვნელოვანი ყურადღება ეთმობა ასევე ეკონომიკური ზრდის პროგნოზებს. ანგარიშს ტრადიციულად თელარა გელანტია გაეცნო და ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება თელარა ველი ჩვენგან დეტალებს. დიახ, დათო, მონეტარული პოლიტიკის ანგარიში, რომელსაც ეროვნული ბანკი კვარტალში ერთხელ აქვეყნებს, მოცემულია ინფლაციის და სხვა მაკროეკონომიკური მაჩვენებლების პროგნოზები. ანგარიშთან ერთვის ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოკლე ვიდეო განმარტება, სადაც კობა გვენეტაძე 2017 წლის დასაწყისში დაფიქსირებულ ინფლაციას და მის გამომწვევ მიზეზებს კიდევ ერთხელ ხსნის და აკეთებს დასკვნას, რომ მიღებული ინფლაცია ეკონომიკური შინაარსით ინფლაციას არ წარმოადგენს. თუ რატომ, შეგვიძლია მოვისმინოთ მთავარი ბანკირის ახსნა. 2017 წლის დასაწყისში წლიური ინფლაცია გაიზარდა და აპრილში 6.1% შეადგინა. ინფლაციის მატება ძირითადად ერთჯერადი ფაქტორებით, კერძოდ, საწვავისა და თამბაქოს პროდუქტების გაძვირებით არის გამოწვეული, რაც ამ პროდუქტებზე აქციზის განაკვეთი ზრდას და ასევე საერთაშორისო ბაზარზე ნავთობის ფასების ზრდას უკავშირდება. ამ პროდუქტების წვლილი ინფლაციაში 2.7% პუნქტია. რადგანაც ეს ზრდა ერთჯერადი ხასიათისაა, ის ეკონომიკური შინაარსით ინფლაციას არ წარმოადგენს. რაც შეეხება მოთხოვნის მხარეს, მისი გავლენა ინფლაციაზე სუსტი რჩება, რადგან მთლიანი შიდა პროდუქტის გადახრა პოტენციური დონიდან ჯერ კიდევ უარყოფითია. თუმცა, ბოლო მონაცემებით პოზიტიური ტენდენცია გამოიკვეთა და პირველ კვარტალში რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდამ 5%-ს მიაღწია. მოკლედ, ფაქტია 6.1%-იან ინფლაციაში საგარეო ფაქტორთან ერთად თავისი წვლილი შეიტანა საქართველოს მთავრობამ, როცა წლის ბოლოს რამდენიმე აქციზურ საქონელზე აქციზის განაკვეთი გაზარდა. როგორც გვახსოვს, ამ გადაწყვეტილებას ხსნიდნენ მათ შორის იმითაც, რომ ეკონომიკური ზრდის სტიმულირებისთვის მთავრობა გეგმავს წელს ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი განახორციელოს, რისთვისაც ბუნებრივია ბიუჯეტს მეტი შემოსავალი სჭირდება. მოკლე ვიდეო განმარტებაში, რომელიც მონეტარული პოლიტიკის ანგარიშთან ერთვის, ეროვნული ბანკის პრეზიდენტიც ამბობს, რომ ეკონომიკური ზრდის პროგნოზი ამ ეტაპზე არ შეცვლილა და კვლავ 4%-ია, ანუ სები პროგნოზს ჯერჯერობით არ ცვლის. ინფრასტრუქტურული პროექტების გააქტიურება და ზოგადად დაგეგმილი ფისკალური სტიმული ინვესტიციებისა და მოხმარების ზრდას შეუწყობს ხელს. ამასთან მოსალოდნელია, რომ საგარეო სექტორში არსებული სირთულეების განეიტრალების ფონზე წმინდა ექსპორტი ზომიერად გაუმჯობესდება და 2017 წლის რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდაში მცირე, თუმცა დადებით წვლილს შეიტანს. წინა წლებში წმინდა ექსპორტზე უარყოფითად მოქმედებდა რეგიონში არსებული გამწვავებული პოლიტიკური და ეკონომიკური ვითარება, რაც ქართულ ექსპორტზე მოთხოვნასა და ფულად გზავნილებზე აისახებოდა. წმინდა ექსპორტის უარყოფით წვლილს ხელს უწყობდა ასევე ფისკალური სტიმული და მოხმარების ზრდა, თუმცა აღნიშნული ფაქტორების უარყოფითი გავლენა საბოლოოდ დაბალანსდა. ერთი მხრივ საერთაშორისო ბაზრებზე მნიშვნელოვან სასაქონლო ჯგუფებზე 2014 წელთან შედარებით დაბალი ფასებით, ხოლო მეორე მხრივ რეალური ეფექტური გაცვლითი კურსის გასულ პერიოდში მომხდარი კორექტირებით. მონეტარული პოლიტიკის ანგარიში მოცემულია საინტერესო დიაგრამა, რომელიც ასახავს რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის კომპონენტებს. როგორც ეკრანზეც ხედავთ, ბოლო 3 წლის განმავლობაში ეკონომიკური ზრდის მთავარი მამოძრავებელი არის ინვესტიციები. მათ შორის 2017 წელსაც ეს ალბათ იმ დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტების ხარჯზეც, რომლის განხორციელებას წელს მთავრობა გეგმავს. ანგარიში მოცემულია ის რისკებიც, რომელიც თან ახლავს მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის პროგნოზს.
მთლიანი შიდა პროდუქტის პროგნოზის რისკებში მთავარი ადგილი კვლავ საგარეო სექტორს უკავია, კერძოდ გეოპოლიტიკური დაძაბულობის ფონზე, თუ კი სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში ეკონომიკური კრიზისი მოსალოდნელზე მეტად გაღრმავდება, ან აღნიშნული შოკი მოსალოდნელზე მეტად გადმოეცემა საქართველოს, მაშინ ეკონომიკური ზრდა პროგნოზთან შედარებით შემცირდება. ასევე რისკის შემცველია ამერიკული დოლარის და ევროს გაცვლითი კურსები საერთაშორისო სავალუტო ბაზრებზე, რაც სავაჭრო არხებითა და მასთან დაკავშირებული მოლოდინებით გავლენას ახდენს ეკონომიკურ აქტივობასა და ლარის გაცვლით კურსზე. მეორე მხრივ, თუ კი გამოყენებული იქნება ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობის შესაძლებლობა ან დაჩქარდება საინვესტიციო პროექტები და ბიზნეს განწყობა მოსალოდნელზე მეტად გაუმჯობესდება, მაშინ მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა პროგნოზირებულთან შედარებით მაღალი იქნება. ფიქრობთ, საინტერესო მინიშნება ეროვნული ბანკის მხრიდან ვნახოთ, რამდენად სწრაფი ტემპით განხორციელდება საინვესტიციო პროექტები წელს, ან რამდენად კარგად გამოვიყენებთ ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის პოტენციალს. 2017 წლის იანვარ-მარტში ევროკავშირის ქვეყნებში ექსპორტი კი გაიზარდა 44%-ით, მაგრამ უფრო მეტად გაიზარდა DST-ის ქვეყნებში ექსპორტი და ჯამურად მთლიან ექსპორტში. DST-ის წილი მეტი იყო ევროკავშირის ქვეყნების წილზე. დიახ, გასაგებია, ეს ალბათ უფრო დიდწილად რუსეთის ხარჯზე მოხდა, რადგან პირველ კვარტალში ნომერ პირველი საექსპორტო ქვეყანა იყო რუსეთი, ალბათ ამთანხმები. გეთანხმები, დათო, რუსეთში ექსპორტმა პირველ კვარტალში დაახლოებით 90 მილიონი დოლარი შეადგინა და გადაუსწრო ჩვენს მთავარ პარტნიორ თურქეთს. მოკლედ ისევ ინფლაციის თემას რომ დავუბრუნდეთ, რადგან სების უმთავრესი ფუნქცია მაინც ფასების სტაბილურობის უზრუნველყოფა, ანგარიშში ვკითხულობთ, რომ საშუალო ვადიან პერიოდში ეროვნული ბანკი გააგრძელებს მონეტარული პოლიტიკის ნორმალიზაციას. როგორც ვიცით, ბოლო კომიტეტის სხდომაზე სებმა განაკვეთი 7%-მდე გაზარდა. სხვა თანაბარ პირობებში მიმდინარე წლის განმავლობაში პოლიტიკის განაკვეთის დამატებითი ზრდის საჭიროება არ იკვეთება. ასევე ინფლაციაზე მოქმედი ერთჯერადი ფაქტორების ამოწურვასთან ერთად მოსალოდნელია, რომ საშუალოვადიან პერიოდში მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი ეტაპობრივად ნეიტრალურ დონემდე შემცირდება. მინდა დავამატო, რომ პოლიტიკის განაკვეთის აღწერილი პროგნოზი არ წარმოადგენს ეროვნული ბანკის დანაპირებს მონეტარული პოლიტიკის შემდგომ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით. არამედ ის ასახავს მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის საორიენტაციო ტრაექტორიას დღეისათვის ხელმისაწვდომი ინფორმაციისა და პროგნოზების საფუძველზე. მონეტარული პოლიტიკის ანგარიშში ასევე მოცემულია ინფლაციის ალტერნატიული საპროგნოზო სცენარი, ანუ დაშვებები თუ რა შემთხვევაში შეიძლება ინფლაცია საბაზო პროგნოზთან შედარებით სწრაფად გაიზარდოს. ეს ძირითადად გამოწვეული შეიძლება იყოს უარყოფითი საგარეო შოკებით. ალტერნატიული პროგნოზით ინფლაცია 2017 წელს საბაზო სცენართან შედარებით საშუალოდ 0.5% პუნქტით, ხოლო 2018 წელს კი საშუალოდ 1 ან 2% პუნქტით მაღალი იქნება. ანგარიში 40 გვერდიანია და მასში ცალკე თავები ეთმობა ფინანსურ გარემოს და ტენდენციებს, საგადასახდელო ბალანს, შრომის ბაზარს და ასე შემდეგ. ამიტომ დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ დოკუმენტის სრულ ვერსიას NBG-ის ვებგვერდზე გაეცნონ. დათო? დიდი მადლობა, ეს იყო მონეტარული პოლიტიკის ანგარიშის დეტალები, თელარე გელანტია. ახლა კი საქართველოს ბანკზე, რომელიც მომსახურების ახალ მოდელზე გადადის. ახალი სერვის ცენტრები, სადაც მომხმარებელი მომსახურებას 360 გრადუსით მიიღებს, წლის ბოლომდე 20-მდე ლოკაციაზე განთავსდება, რაზეც ბანკი 15 მილიონ ლარზე მეც დახარჯავს. ჩვენმა ჟურნალისტმა ელენე გოგბერაშვილმა შეძლო საქართველოს ბანკის გენერალურ დირექტორთან გასაუბრება. ელენე, დარწმუნებული ვარ, ეს არ იქნება ერთადერთი თემა, რაზეც ჩვენ კახა კიკნაყველიძეს ესაუბრე, ამიტომ გისმენთ. დიახ, საქართველოს ბანკის ახალი პროექტის შესახებ ოდნა მოგვიანებით, მანამდე კი საბანკო სექტორისთვის ერთ-ერთ აქტუალურ საკითხზე მოვისმენთ კახა კიკნაველიძის კომენტარს. დეპოზიტების დაზღვევის სავალდებულო სისტემის შემოღების შესახებ კანონპროექტის არსებულ ვერსიას საბანკო სექტორის სხვა წარმომადგენლებთან ერთად საქართველოს ბანკიც არ ემხრობა. როგორც ერთ-ერთი წამყვანი ბანკის მთავარი ბანკირი აცხადებს, დღეს დეპოზიტების დაზღვევა არც საბანკო სექტორს და არც მომხმარებელს არ სჭირდება. მისი შემოღება გამოიწვევს არა მხოლოდ დეპოზიტებზე, არამედ სხვა პროდუქტებზე საპროცენტო განაკვეთების ცვლილებას. გარდა ამისა, მასთან დაკავშირებულია სხვა ტიპის რისკებიც, რაც დამატებითი ხარჯი იქნება საბანკო სექტორისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ წინასწარი გათვლებით კერძო სექტორის დეპოზიტების სავალდებულო დაზღვევის შემოღებით 15-20 მილიონი ლარის დამატებით ხარჯს ელოდება. გავლენა ექნება საბანკო სფეროზე, მომხმარებელზეც, ალბათ უფრო დეპოზიტების მხრივ, მაგრამ შეიძლება
სხვა პროდუქტების ხრივაც განიხილება დეპოზიტების დაზღვევის მარტივი მოდელი, როდესაც ყველა ბანკს მიუხედავად მისი რისკიანობისა ერთი და იგივე სადაზღვეო გადასახადი ექნება. ჩვენ ვთვლით, რომ ეს იწვევს ასე ვთქვათ მორალურ რისკს, moral hazards, როდესაც უფრო რისკიან ბანკებს ექნებათ იმის სტიმული, რომ უფრო სარისკო ინვესტიციები გააკეთონ, იმიტომ რომ მათი დეპოზიტების ბაზა უკვე დაზღვეულია და ასევე დეპოზიტარებს ექნებათ სტიმული, რომ მაღალ განაკვეთებიან პატარა და უფრო სარისკო ბანკებში წაიღონ დეპოზიტები და მე მგონი ეს სუბსიდიას იწვევს, ირიბ სუბსიდიას მსხვილი ბანკებიდან წვრილი ბანკების მიმართ. TBC ბანკის შემდეგ საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორიც მიიჩნევს, რომ ბანკების რაოდენობა 16-დან 5-6-მდე უნდა შემცირდეს. რამდენი ბანკი უნდა არსებობდეს, ბაზარზე კახაკიკნაველიძეს ცალსახა პასუხი არ აქვს, თუმცა აცხადებს, რომ მინიმალური კაპიტალის მოთხოვნის ზრდა მომავალშიც მოსალოდნელია, რამაც შესაძლოა გამოიწვიოს ბაზრიდან წვრილი ბანკების გაქრობა, თუმცა მისი თქმით, ეს ბანკებისთვის სერიოზული ბარიერი ვერ იქნება და პროცესს ბაზარი ბუნებრივად რეგულაციების გარეშე დაარეგულირებს. ვიცით, რომ მინიმალური სააქციო კაპიტალის ოდენობა სპარე გაიზარდა 50 მილიონ დოლარამდე. ალბათ მომავალში ეს სპარი კიდევ უფრო გაიზარდოს. მე ვფიქრობ, რომ ბანკების რაოდენობა რთული, ან ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ. მე ვფიქრობ, 5-6 ბანკი უკვე საკმარის დონის კონკურენცია იქნება, თუმცა ეს ბუნებრივად უნდა მოხდეს ალბათ. რაც შეეხება ახალ პროექტს, საქართველოს ბანკი მომსახურების ახალ მოდელზე გადადის, რაც ქვეყნის მასშტაბით ახალი კონცეფციის სერვის ცენტრების გახსნას ითვალისწინებს. მომხმარებელს ერთ სივრცეში თითქმის ყველა ოპერაციის განხორციელების შესაძლებლობა ექნება. პირველი სერვის ცენტრია, წელს ვაპირებთ, რომ 20 სერვის ცენტრი ასეთი გავხსნათ, ხოლო მომავალი წლის ბოლომდე საქართველოს ბანკის ყველა სერვის ცენტრი ამ მოდელზე გადავაწყოთ. დღეს საქართველოს ბანკის კლიენტების რაოდენობა 2.2 მილიონი ადამიანია, რომელიც საქართველოს მოსახლეობის 60%-ში ადგენს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი კლიენტების რაოდენობა კვლავ იზრდება, ჩვენი აქცენტები კლიენტების ურთიერთობის გაღრმავებისკენ გადადის და სწორედ აქეთკენაა მიმართული ეს ცვლილებები, რომელსაც ჩვენ დღეს ვაცხადებთ. წლის ბოლომდე 20-მდე სერვის ცენტრის პროექტში საქართველოს ბანკი 15 მილიონ ლარამდე ინვესტიციას განახორციელებს. მომავალ წელს ასეთივე მომსახურების ცენტრების გახსნა დაგეგმილი მთელი ქვეყნის მასშტაბით. დათო. მადლობა ელენე, ეს ელენე გოგბერაშვილი იყო. განვაგრძობთ გამოშვებას. EMEA Finance-მა ქართლის ქარის ელექტროსადგური 2016 წლის განახლებადი ენერგიის პროექტებში საუკეთესო გარიგებად ცნო. მე აქვე ჩვენს მაყურებელს ვეტყვი, რომ ეს საერთაშორისო დონის ფინანსური გამოცემაა, რომელიც ყოველწლიურად იკვლევს და ასახელებს საუკეთესო გარიგებებს ევროპის, შუა აზიის და აფრიკის ქვეყნებში. ამ წარმატების და ასევე ქარის ენერგიის ათვისების პოტენციალზე ჩვენ უკვე ენერგეტიკის განვითარების ფონდის ხელმძღვანელს თორნიკე ყაზარაშვილს მოусმენთ. ბატონ თორნიკე, მოგესალმებით. თავდაპირველად, რა გზა გაიარა ქარის ამ სადგურმა ჩვენი ენერგიის ახალმა წყარომ, ასე ვთქვათ, ვიდრე მსგავსი გარიგება შედგებოდა და რამდენად მარტივია ზოგადად მსგავს გამოცემაში მოხვედრა? ვიებში მოგესალმებით. თავიდან მინდოდა რომ შესწორება გავაკეთო, იმიტომ რომ მე არ ვარ საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდის დირექტორი. ფონდის დირექტორი არის ბატონი მამუკა კობახიძე. მე ვარ ქართლის ქარის ელექტროსადგურის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე. პატარა ხარვები იყო, მაგრამ არ უშავს იმედე გამოსწორდება. რაც შეეხება EMEA-ის Finance-ის ამ შეფასებას. ეს ორგანიზაცია დიდი ხანია დაარსებულია, მათ სათავო ოფისი არის ლონდონში და ყოველწლიურად ისინი იკვლევენ ფინანსური ინსტიტუტების მიერ მსოფლიოს მასშტაბით დაფინანსებულ პროექტებს, ასე ვთქვათ, project finance-ი, სადაც განხორციელდა. ჩვენ როგორც მოგეხსენებათ, დავაფინანსა ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკმა, რომელიც ასევე შედის მსოფლიოს ერთ-ერთ უმსხვილ საფინანსო ინსტიტუტებში. პროექტ სპეციფიკიდან გამომდინარე, თუ ის რა ტექნიკური მაჩვენებელი აქვს, რა დროში აშენდა, რა ხარისხით აშენდა და რომელი კომპანიები მონაწილეობდნენ ამ პროცესში, განაპირობა ის, რომ ჩვენი, ასე ვთქვათ, პირველი ქარის ელექტროსადგური აღიარეს მსოფლიოში განახლებადი ენერგიების საუკეთესო გარიგებად. დიახ, ბატონ თორნიკე, აქვე თუ შეიძლება რა გენერაციაზე შეიძლება ვისაუბროთ აპრილისთვის მონაცემებით და რა პროგნოზები გაქვთ მაისისთვის, თუ შეგვიძლია რიცხვებზე გადავიდეთ.
კი ბატონო, აპრილისთვის ასე ვთქვათ გეგმა იყო 7.400.000, რეალურად ფაქტმა აჩვენა 9.412.000 კილოვატ-საათი, რაც თითქმის 2 მილიონზე მეტი კილოვატ-საათი არის გადაჭარბებული. ამასთანავე მსგავსი გადაჭარბება იყო მარტის თვეში და ასევე იანვრის თვეში. რაც შეეხება მიმდინარე თვეს, მაისის თვეს გეგმა არის 7.5 მილიონი კილოვატ-საათი. დღეის მონაცემებით ფაქტიურად გეგმას ვიყევით, იმიტომ რომ გენერაციამ უკვე მიაღწია 2.700.000 კილოვატ-საათს და თუ ასე გაგრძელდება და უკეთესი პირობებით, იმიტომ რომ მაის ცოტა არაპროგნოზირებადი თვეა თავისი ამინდი და სპეციფიკიდან გამომდინარე, შეიძლება რომ კვლავ გეგმას გადავაჭარბოთ. დიახ, ბატონ თორნიკე, თავად აუდიტის დასკვნაზე მინდა გკითხოთ, რომელიც მზადდება საიმისოდ, რომ სადგური გავიდეს აუქციონზე. რა ეტაპზეა ეს სამუშაო პროცესი, თუ დაიდო დასკვნა და რა თანხით შეფასდა, ასე ვთქვათ, სადგური ან შეფასდება? ამ ეტაპზე დასრულდა კომპანიის აუდიტორული დასკვნის მომზადება და ეხლა მიმდინარეობს თვითონ პროექტის საბაზრო ღირებულების განსაზღვრა, რომელიც უკვე სამუშაო ვერსია გვაქვს, მაგრამ საბოლოო ვერსია გვექნება დაახლოებით ამ კვირის ბოლოს ან იმ კვირის დასაწყისში. კონკრეტულ ციფრებზე ხარ არ მინდა ვისაუბრო, რადგან ამინდა რაღაც მოლოდიანი ან რაღაც დაბრკოლება შეექმნა სიტუაციიდან გამომდინარე. პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს აუქციონის წესი და პირობების შეთანხმება EBRD-თან, ხოლო მას შემდეგ რაც ეს წესები დამტკიცდება და ზუსტად გვეცოდინება უკვე საბაზრო ღირებულება, მივმართავთ ენერგეტიკის სამინისტროს შემდგომში ამ დოკუმენტების განხილვისთვის და დამტკიცებისთვის და უკვე მაისის ბოლოს, ალბათ უფრო ივნისის დასაწყისში ვაპირებთ, რომ გამოვაცხადოთ აუქციონი. ბატონ თორნიკე, მე რამდენადაც მახსოვს 36 მილიონ დოლარზე მეტი დაჯდა ხომ ამ სადგურის მშენებლობა, შესაბამისად თანხა უფრო მეტი იქნება, რასაც მოითხოვთ თქვენ. რეალურად იმაზე ნაკლები დაჯდა, რაც იყო თავის დროზე დაგეგმილი, სავარაუდოდ დაგვიჯდა 30 მილიონ აშშ დოლარამდე. შესაბამისად აუდიტის დასკვნა და ის საბაზრო ღირებულება რო განისხვავება იმ მონაცემებზე დაყრდნობით თუ რა მომავალში რა ფინანსური შემოსავლები ექნება სადგურს, რა არის მისი ღირებულება დღეს და ასე შემდეგ. უკვე დიდი ალბათობით და რა თქმა უნდა ეს იქნება, რომ იმაზე მეტი გამოვა თანხა, ვიდრე ეს თვიანი პროექტი დაჯდა. გასაგებია. ბატონ თორნიკე, რა თანხა გამოიმუშავა ამ შემთხვევაში უკვე ქარის სადგურმა, მას შემდეგ რაც ქსელმა მიიღო მისი ენერგია, ასე ვთქვათ, 1 კილოვატ-საათს რამდენადაც ვიცი, 6.99 ცენტად ყიდის ხომ სადგური? კი ბატონო, სადგური ოფიციალურად კვალიფიციური საწარმო დარეგისტრირდა 27 იანვარს, მანამდე იყო სატესტო რეჟიმში. 27 იანვრიდან, ასე ვთქვათ, აპრილის ბოლომდე სადგურის მიერ გამომუშავებული ენერგიის ღირებულება გადავიყვანოთ ლარებში, დაახლოებით არის 3 მილიონი ლარი. რაც შეეხება სამომავლო პროექტებს, ერთ-ერთი არის ზესტაფონის სადგური, ასე ვთქვათ, ქარის სადგური, რასთან დაკავშირებითაც თქვენ უკვე კერძო კომპანიასთან, ჯეოკრაფთან გააფორმეთ უკვე ხელშეკრულება, ასე ვთქვათ. თუ შეგიძლიათ გითხრათ ამ პროექტის პერსპექტივებთან დაკავშირებით და ასე ვთქვათ, რა სიმძლავრე ექნება და დაახლოებით როდიდან შეიძლება ჩაერთოს? მოგახსენებთ, ანუ დავაარსეთ ენერგიის განვითარების ფონდმა და შეპასე ჯეოგრაფმა დააარსეს საერთო შვილობილი საწარმო ზესტაფონის ქარის ელექტროსადგური. ამ ეტაპზე მივმართეთ ჩვენ ენერგეტიკის სამინისტროს ურთიერთგაგების მემორანდუმის გასაფორმებლად, რომელიც გულისხმობს სრული ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის მომზადებას. საპროგნოზო და საპროექტო დადგმული სიმძლავრე არის 150 მეგავატი. სავარაუდო გამომუშავება არის დაახლოებით 480 მილიონი კილოვატ-საათი. პროექტი განვითარდება ეტაპობრივად, შეიძლება პირველ ეტაპზე ჩაერთოს 50 მეგავატი, მეორე ეტაპზე 50 და ასე გაგრძელდეს. ნუ ეს ყველაფერი მაინც დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენი მეგავატის დაშვების საშუალებას მოგვცემს თვითონ ელექტროსისტემა. დიახ, აი ამასთან დაკავშირებით ვარაუდობთ, რომ კვლევები დიახ. მეკითხა, რადგან ბატონ თორნიკე, მე რამდენადაც გავეცანი რამდენიმე მემორანდუმს, რომელიც ენერგეტიკის სამინისტროსთან უკვე არის გაფორმებული ქარის სადგურებთან დაკავშირებით, იქ სამინისტრო ერთგვარ რეკომენდაციას აძლევს ინვესტორებს, რომ გაითვალისწინონ ეს გარემოება, რაზეც ახლა თქვენ საუბრობდით. ხომ არ გიქმნით ზოგადად სამომავლო პროექტების დაგეგმვასთან დაკავშირებით რაიმე უხერხულობას ინვესტორებთან ურთიერთობის პროცესში, ესე ვთქვათ, ტექნიკური პრობლემა?
როგორც ასეთი ტექნიკური პრობლემას ჩვენ რო შევხედოთ ახლა მეორე მხრიდან როგორც ინვესტორები, რომელიც ახორციელებს რაღაც პროექტს პარტნიორთან ერთად საქართველოში, პრობლემა არ გვექნება, მაგრამ ჩვენ ვითვალისწინებთ თავიდანვე ენერგეტიკის სამინისტროს რეკომენდაციას, რომ თავიდანვე საწყის ეტაპებზე ვითამაშოთ საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემასთან იმ მიდგომით, რომ მომავალში ავიროთ ყველანაირი ტექნიკური გართულებები შეერთებასთან დაკავშირებით. ბატონ თორნიკე, აი რა ინვესტიციებია საჭირო იმისთვის, რომ ამ ასე ვთქვათ მეგავატების მიღება ჩართვა შეძლოს ელექტროსისტემამ? ეგ უკვე ელექტროსისტემაზეა დამოკიდებული, როგორც ჩემთვის ცნობილია, KfW გამოყო მე მგონი გრანტი იმისთვის, რომ მოხდეს სრულად საქართველოს ელექტროსისტემის შესწავლა. სავარაუდოდ, როგორც ჩემთვის ცნობილია, აღნიშნული ანგარიში დაიდება წლის ბოლოს და ანუ წლის ბოლოს უკვე განისაზღვრება თუ რა შესაძლებლობა აქვს დღეს სისტემას, რამდენი სიმძლავრის მიღება შეუძლია და მომავალში რა უნდა განვითარდეს, რომ უფრო დამატებითი სიმძლავრები მიიღოს, როგორც ჰიდრო, ისე ქარი და ისე მზის ენერგიიდან. დიახ, და აი შეჯამებისკენ რომ წავიდეთ, ბატონ თორნიკე, რა პოტენციალია, ასე ვთქვათ, საერთო ჯამში რამდენი მეგავატით არის შეფასებული საქართველოში ქარის ენერგიის ათვისების პოტენციალი, თუ შეგიძლია გითხრათ და რა წლებზია, ასე ვთქვათ, ეს გეგმა გაწერილი? უხეში რიცხვებით რო გითხრათ, დაახლოებით საქართველოს აქვს 1000-დან 1200 მეგავატამდე რეალური პოტენციალი, რომ აითვისოს ქარის ენერგია. ნუ გარდა ჩვენი ფონდის აგრეთვე არსებობენ კერძო ინვესტორები, რომლებიც უკვე მიმართეს სამინისტრო და გაფორმებული აქვთ მემორანდუმები ქარის ენერგიის ათვისებაზე. რეალურად პოტენციალი არის და რატომაც არ უნდა გამოვიყენოთ მაქსიმალურად თუ არის ამის საშუალება. იმის მიხედვით თუ როგორ ვითანამშრომლეთ მაგალითად ჩვენ ენერგეტიკის სამინისტრო, ელექტროსისტემა, ესკო თუ სხვა ასე ვთქვათ ჩართული და დაინტერესებული მხარეები იმაზეა დამოკიდებული თუ როგორ სწრაფად და როგორ მალე ავითვისოთ ამ პოტენციალს. დიახ, მადლობა ბატონ თორნიკე, ქართლის ქარის და ზოგადად ქარის ენერგიების პოტენციალზე ჩვენ თორნიკე ყაზარაშვილთან საუბრობდით. განვაგრძობთ გამოშვებას, დეგუსტაციის გარეშე ღვინოები ექსპორტზე აღარ გავა. ღვინისა და ვაზის შესახებ კანონში ცვლილებები შედის, შესაბამისი კანონპროექტი ღვინის ეროვნულმა სააგენტომ უკვე მოამზადა. როგორც უწყებაში აცხადებენ, ბოლო ცვლილებები კანონში 2002 წელს განხორციელდა, რა იცვლება და რა ახალ რეალობაზე მოუწევს უკვე ბიზნეს გადასვლა, ასევე მიმდინარეობს თუ არა კერძო სექტორთან კონსულტაციები, ამას უკვე ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი გიორგი სამანიშვილი გვეტყვის. ბატონ გიორგი, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან სტუდიაში. თავდაპირველად აი განმარტოთ რა იცვლება, რა არის სიახლე ბიზნესისთვის. კი ბატონო, პირველ რიგში დავაზუსტებდი, ანუ კანონპროექტი ცვლილებების შესახებ, ვაზისა და ღვინის შესახებ კანონში მოამზადა საქართველოს მთავრობამ, რომელიც შეიტანა იმაში ღვინის ეროვნული სააგენტო, როგორც ოფიციალური სამინისტროს ნაწილი ჩართული იყო ამ საქმეში, კი ბატონო, და ცოტა ნუ გავუსწრეთ მოვლენებს, ანუ დეგუსტაციის გარეშე ღვინო არ გავა იმ შემთხვევაში, თუ აღნიშნულ კანონპროექტს პარლამენტი დაამტკიცა. პარლამენტმა უნდა მიიღოს, რა თქმა უნდა, და საბოლოო განცხადება მიღებული არ არის. თუმცა ამაზე მუშაობთ და სხვადასხვა დეგუსტაციის თემა საინტერესოა, ზოგადად კანონპროექტი მომზადებულია წელიწადზე მეტია უკვე, ეს პროექტი რომელიც პარლამენტში არის შეტანილი, თუმცა ის რომ გაისინჯოს ყველა საექსპორტო ღვინო, ანუ დეგუსტაცია გაიაროს, ეს მოსაზრება მოდის კერძო სექტორიდან თვითონ, ანუ მათთან კონსულტაციების შესახებ, მათ გთხოვეს რომ დაგვემატებინა ეს მუხლი იმაში კანონში ვასაუბრობ ამ ცვლილებების პაკეტში, რასაც ჩვენ დავეთანხმეთ და უკვე ეს ცვლილებები მივაწოდეთ პარლამენტს. თუმცა აქაც იყო რა თქმა უნდა სხვადასხვა ისინი ასევე აცხადებენ რომ შეიძლება გართულდეს მათი ასე ვთქვათ სამუშაო პროცესი აღნიშნული ფაქტორის გამო და ხარჯები შესაბამისად. ასე ვთქვათ, ზოგადად მწარმოებელთა 99%-იან გაექსპორტირებული ღვინის მწარმოებელთან დიდი ნაწილი არის მომხრეკია და ინიციატორი, როგორც გითხარით, რომ ეს გაისინჯოს, თუმცა აქ ცოტა შიში გამოხატეს მცირე მწარმოებლებმა, ანუ იმ მწარმოებლებმა, რომელთა ხარისხი ცოტა განსხვავებული არის ზოგადად მიღებული ხარისხისგან, თუმცა ესეც გავითვალისწინეთ და პარლამენტში უკვე მეორე მოსმენით გავა შესწორებული ვარიანტი, სადაც ეს მცირე მწარმოებლები, ამ მწარმოებლები, რომლებიც არ იყენებენ სხვადასხვა დანამატებს, მაგალითად გოგირდის დიოქსიდს და სხვა წესებით აყენებენ ღვინოს, ესეთი ღვინოები შესაძლოა უკვე გამოირიცხოს კანონიდან. შესაბამისად, ზოგადად დარგის დაკვეთას იმედია პარლამენტიც დაუჭერს მხარს, რომ ეს დეგუსტაცია ჩატარდეს, იმ გამონაკლისით, რომ არ დაზარალდეს აქ მცირე მწარმოებელი და ზოგადად ხარისხი იყოს უკეთესი. დიახ, და აი ზოგადად ამ ჩამოსასხმელი ღვინოების ასე ვთქვათ წილი რა არის მთლიან ექსპორტში ამ ჩამოსასხმელ ღვინოებზე ვსაუბრობთ. ჩამოსასხმელი ღვინო 2016 წელს ეს იყო 1% ჩვენი ექსპორტის და
დაახლოებით 512,000 ლიტრი იყო ექსპორტირებული 2016 წელს. ზოგადად 50 მილიონი ბოთლის ფონზე დაახლოებით უხეშთათვლით 1%-ზე ცოტა მეტი გამოდის. და აქვე ექსპორტთან დაკავშირებით ისევ დაზრებზე გითხარით ახლა ამ შემთხვევაში უკვე რა არის წლევანდელი მარკეტინგული გეგმა და შესაბამისი ხარჯები სად აკეთებს ღვინის ეროვნული სააგენტო ფოკუს. კი ბატონო, მარკეტინგსაც შეეხება ჩვენ მივყვებით იმ გეგმას, ანუ იმ სტრატეგიას, რომელიც შევიმუშავეთ ამ უკვე 4 წლის წინ და უკვე სამოქმედო გეგმა, რომელიც ასევე შეთანხმებულია კერძო სექტორთან, წელსაც ითვალისწინებს ძირითად სტრატეგიულ ბაზრებზე მუშაობას, როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატები, ევროპის ქვეყნები, დიდი ბრიტანეთი, პოლონეთი განსაკუთრებით და აზიის მიმართულება, ჩინეთს წელს უკვე იაპონიაც ემატება, ანუ ამ მიმართულებებით უფრო აქტიული იქნება სააგენტო, თუმცა ზოგადად ქართული ღვინო წელს მაგალითად 15-მდე მხოლოდ ერთობლივი გამოფენაში მიიღო მონაწილეობა ქართულმა კომპანიებმა, ანუ ერთიანი ბრენდის ქვეშ ქართული ღვინო იდგა ზოგ შემთხვევაში 30 კომპანიაც კი და ესენ ჩატარდა ყველა მიმართულებით ფაქტობრივად დაწყებული ამერიკის შეერთებული შტატებიდან, დიდ ბრიტანეთში 2 გამოფენა უკვე ჩატარდა და ერთი ძალიან მალე იქნება. მეორე მათგანი სხვადასხვა დასრულდა ამ დღეებში ზუსტად. გერმანია, საფრანგეთი, იაპონიაში უკვე 2 გამოფენა ჩატარდა, სადაც ჩვენი კომპანიები ერთობლივად იყვნენ წარმოდგენილი. ამას გავაგრძელებთ, თუმცა ამას გარდა კიდევ ძალიან ბევრ საშუალებასაც ვიყენებთ და მე მგონი ექსპორტსაც ეწყობა და ზოგადად ქართული ღვინის ცნობადობას ეწყობა ეს. ბატონ გიორგი, თქვენ ძალიან იგივე ჩინური ბაზარი მზარდი, მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ მიუხედავად ამისა, თქვენი აქტივობის და კერძო სექტორის აქტივობისა, მაინც რუსული ბაზრის წილი ლიდერობს, ასე ვთქვათ, ამ საექსპორტო მაჩვენებლებში. აი, ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს სარისკოა ეს ფაქტორი და მეტი ძალისხმევა აქვს საჭირო იგივე კერძო სექტორის მხრიდან, რომ დაიწიოს ეს მაჩვენებელი და გადანაწილდეს შესაბამისად ევროპის. ჩვენი მიზანი არ არის, რომ შემცირდეს ექსპორტი რუსეთის მიმართულებით, პირიქით, მაგრამ ჩვენი ბაზარი შეგვიძლია დავყოთ 2 ნაწილად. ბაზარი, სადაც იცნობენ ქართულ ღვინოს, აფასებენ უკვე 10 წლეულებია თუ მეტი არა მოიხმარენ ღვინოს, როგორც რუსეთი, უკრაინა, ბელორუსი, ყაზახეთი და ასე შემდეგ და ახალი ბაზრები, სადაც ქართულ ღვინოს არ იცნობენ და ხშირად საქართველოც კი ნაკლებად იყო ცნობილი, როგორც ასე ვთქვათ, იგივე ჩინეთი, ამერიკის შეერთებულ შტატებში ქართული ღვინო ფაქტობრივად ისტორიულად არ გადიოდა არასოდეს, თუმცა ჩვენ თუ ავიღებთ 4 თვის მონაცემებს წლევანდელს მაგალითად, თუ შევადარებთ შარშანდელს ხომ მზარდი არის, მაგრამ მზარდი არის არა მხოლოდ ტრადიციული ბაზრების მიმართულებით, არამედ ახალი ბაზრების მიმართულებითაც. ეხლა ჩინეთი მართალს ბრძანებთ, ან ფაქტობრივად გარღვევა იყო ამ ბაზარზე, ჩინეთი არის უკვე მეორე ადგილზე. ჩვენ საექსპორტო ჩამონათვალში და თუ შევხედავთ ამ სიას, პირველ ადგილზეა რუსეთი, რომელიც კი ბატონო ჩვენი ყველაზე დიდი ბაზარი, მაგრამ მეორეზე უკვე ჩინეთი, ახალი ბაზარი, სადაც 5-6-7 წლის წინ ფაქტობრივად არ იყო ექსპორტი. მესამე ადგილზეა უკრაინა, ჩვენი ტრადიციული ბაზარი, კი ბატონო, მაგრამ მეოთხეზე არის პოლონეთი, სადაც ფაქტობრივად 10 წლის წინ დავიწყეთ ღვინის ექსპორტი და ძალიან მცირე იყო ექსპორტი, ყოველწლიურად სტაბილურად იზრდება ექსპორტი პოლონეთის მიმართულებით. ამას მოსდევს შემდეგ ბელორუსი, ბალტიის ქვეყნები, გერმანია, ამერიკის შეერთებული შტატები, ორივე ახალი ბაზარია ჩვენთვის. ანუ ტენდენცია პოზიტიურია, თუმცა დაგეთანხმებით, რომ უფრო მეტი სამუშაო გასაკეთებელი იმისთვის, რომ ეს დივერსიფიცირება, რაც დავიწყეთ უკვე წლებია, დარგმა, მევენახება მეღვინეობის დარგმა, უფრო შედეგიანად წარმართოთ. აი, უახლოესი, ასე ვთქვათ, გამოფენები, რაშიც მონაწილეობს ხოლმე ტრადიციულად საქართველოს და ჩვენი კერძო სექტორი, რა არის, რომელ ქვეყნებში აპირებთ წარდგენას ქართული ღვინის? ანუ როგორც ის დარჩენილი ყველა გამოფენაში, ყველა მნიშვნელოვან ღვინის გამოფენაში ქართული ღვინო ისევ მიიღებს მონაწილეობას და ეს პრინციპში არ არის დამოკიდებული რა ქვეყანაში იქნება და ის მიმართულები, რაც ეხან ჩამოთვალეთ, თქვათ იგივე აზია და ევროპის მიმართულება, ამერიკის შეერთებული შტატების მიმართულება, აქ ისევ აქტიურად ვიმუშავებთ, თუმცა უნდა გვავიწყდება საქართველოს ბაზარიც ძალიან მნიშვნელოვანია და ალბათ ყველაზე ეს მნიშვნელოვანი ღონისძიებები, რაც გველოდება, უკვე ამ შაბათ კვირას იქნება ახალი ღვინის ფესტივალი თბილისში, რაც ძალიან წარმატებული და მნიშვნელოვანი ფესტივალი, რომელსაც საქართველოს ღვინის კლუბი ახორციელებს. ივნისის დასაწყისშიც გვექნება ასევე Wine Expo, ანუ ღვინის გამოფენა საგამოფენო ცენტრში, ასე რომ მაისი და ივნისი ძალიან დატვირთული იქნება საქართველოშიც. ბატონ გიორგი, რადგან აი ექსპორტი იზრდება როგორც ახსენეთ, ხომ არ ფიქრობთ, რომ წელს აი სუბსიდირების საჭიროება აღარ დადგება? ან არის თუ არა გათვალისწინებული ბიუჯეტში ამ ხრივ თანხები?
სუბსიდირებისთვის, ანუ თველის წარმატებულად ჩატარებისთვის ბიუჯეტში თანხები გათვალისწინებულია, თუმცა თანხა საკმაოდ 30 მილიონამდე არის გამოყოფილი წელს, თუმცა ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ ბოლომდე ავითვისოთ ეს თანხა და ექსპორტის ტენდენციებიდან გამომდინარე ჩარევა ჩვენი აზრით გაცილებით ნაკლებად მოხდება წელს. საბოლოო გადაწყვეტილებას ალბათ მაინც ექსპორტის ციფრებიდან და მოსავლიანობის შეფასების შემდეგ უფრო ცალსახად ვიტყვით, თუმცა საუბარი არის იმაზე, რომ ძალიან შემცირდეს სუბსიდირება, ანუ ჩარევა თველის პროცესში სახელმწიფოს მხრიდან იყოს მინიმალური, თუმცა დარწმუნებული ხარ მთავრობა ამ გადაწყვეტილებას მიიღებს აუცილებლად თუ ამის საჭიროება იქნება წელს. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონ გიორგი. გიორგი სამარნიშვილი საუბრობდა ჩვენთან ეთერში. ახლა რეკლამა, რამდენიმე წუთში ეთერში ვართ. ვაგრძელებთ გამოშვებას. Georgian Water and Power ორ პროექტს ასრულებს. მათ შორის ერთ 70,000 ლარიან პროექტ ჩუღურეთში, ხოლო მეორე პროექტი მთაწმინდის რაიონში განხორციელდება და მასზე 240,000 ლარზე მეტი დაიხარჯება. უფრო კონკრეტულად, რა ტიპის პროექტებს ახორციელებს კომპანია და რა იცვლება რიგითი მოქალაქეებისთვის, ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Georgian Water and Power-ის სარეაბილიტაციო სამუშაოების შესრულებას კვლავ აგრძელებს. კერძოდ დღეს ჩუღურეთისა და მთაწმინდის რაიონებში წყალმომარაგების გაუმჯობესების მიზნით შეიცვალა ძველი მილები ახლით და დამონტაჟდა ევროსტანდარტის ჩამკეთ მარეგულირებელი ურდულები. Georgian Water and Power აგრძელებს მასშტაბურ სარეაბილიტაციო სამუშაოებს მთელი ქალაქის მასშტაბით. კონკრეტულად დღეს ჩვენ დავასრულეთ ორი უმნიშვნელოვანესი პროექტი, ერთი ჩუღურეთის რაიონში, ერთი მთაწმინდის რაიონში. მთლიანი ჯამური ინვესტიცია დაახლოებით იყო 300,000 ლარის ოდენობით, სადაც ჩვენ ასევე გავუმსვალეთ 10 ევროპული სტანდარტ მარეგულირებელი ჩამკეტი ურდულები, რაც გაუმჯობესებს მკვეთრად მოსახლეობის უფრო მეტად სტაბილურ წყალმომარაგებას. ჩუღურეთის რაიონის ჩუბინაშვილის, თევდორე მღვდლის, თამარ მეფისა და ნინოშვილის ქუჩების წყალმომარაგების გაუმჯობესებისთვის კომპანიამ 70,000 ლარის ინვესტიცია განახორციელა. ამასთან ჩუღურეთის რაიონის გამგეობა სამუშაოების პარალელურად საგზაო ინფრასტრუქტურასაც აწესრიგებს. ხშირად ხდებოდა წყალგაყვანილობის მილები, დგებოდა ეზოში შემოდიოდა წყალი, გუბეები დგებოდა, კედლები სველდებოდა. იმედი ახლა გამოსწორდება მდგომარეობა. ახლა რომ ურჩებიან წყალგაყვანილობას გაკეთებას, იმედია რომ გზის საფარსაც გააკეთებენ და ეშველებენ. კომპანია GVP-სთან შეთანხმებით დავგეგმეთ ეს სამუშაო. კონვეიერული სისტემით პირველი ნაწილის რეაბილიტაცია მოახდინა თავისი მეურნეობის GVP-მ, შემდეგ გადავიდა მეორე ნაწილზე, ჩვენ ამ პირველ ნაწილზე ასფალტის საფარი დავაგე და ამ ეტაპისათვის უკვე GVP ამთავრებს მესამე ნაწილზე, იგულისხმება კლდიაშვილის კვეთიდან კონსტიტუციის კვეთამდე, ჩვენ მეორე ნაწილს ასფალტის საფარი დავამთავრეთ და ახლა მესამე ნაწილზე გადავა დანარჩენზე, რომელიც ამ კვარტალში დასრულდება და დაიხარჯება დაახლოებით 450,000 ლარი ამ ქუჩის რეაბილიტაციაზე. ჩუღურეთის რაიონთან ერთად სამუშაოები აქტიურ ფაზაში მიმდინარეობს მთაწმინდის რაიონში, ტაბახმელაში, კერძოდ კოტე-აფხაზის ქუჩაზე, სადაც კომპანიამ 1,7 კილომეტრზე მეტი წყალსადენის მილი შეცვალა ახლით, რასაც ემატება 10 ევროსტანდარტის ჩამკეთ მარეგულირებელი ურდული. სამუშაოების დასრულების შემდეგ მერიის კეთილმოწყობის სამსახური უზრუნველყოფს გზის საფარის მოწესრიგებას. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ ქუჩა, რომელიც კაპიტალურად არის შესაკეთებელი, აუცილებლად ჩვენ GVP-სთან შეთანხმებით ჯერ მიწისქვეშა სამუშაოების შესრულდეს და მერე შემდგომ გადაეგოს საფარი. პირველ რიგში იზოგება თანხა, იზოგება ენერგია და რაც მთავარია, დისკომფორტი არ ექმნება მოსახლეობას, რომლებიც ერთი და იგივე ქუჩის გადათხრით ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარდებიან. აქვე შეგახსენებთ, რომ ამ მომენტში კომპანიის ბრიგადების სარეაბილიტაციო სამუშაოებს თბილისის სხვადასხვა რაიონში ერთდროულად 29 წერტილში ახორციელებენ. კომპანია 2017 წელს 200-ზე მეტ ქუჩაზე 170 კილომეტრ ქსელს განაახლებს, რაშიც 82 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიცია განხორციელდება. აქვე კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელსაც კომპანია Georgian Water Power ავრცელებს. დღეს 23 საათამდე წყალმომარაგება შეზღუდული აქვს ვარკეთილის 3-ის მიკრორაიონის ნაწილს, მოსკოვის გამზირს, ტულუპიძის, წულაძის და მის მიმდებარე ქუჩებს. მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები, ვაწარმოებთ ქსელის გადაერთებას. სამუშაოები აქტიურ ფაზაში არის შესული და დღეს საღამოს 11 საათისთვის დასრულდება. სამუშაოების დასრულებისთანავე წყალმომარაგება აღუდგება სამგორის დასახლების მოსახლეობას.
დავამონტაჟეთ ახალი ჩამკეტ მარეგულირებელი ურდულები, გადავაერთეთ ორი ახალი ქსელი 1200 და 1400 მმ-იანები, რის შემდეგაც სამგორის დასახლება საგრძნობლად გაუმჯობესდება წყალმომარაგება. გამოშვება ამით დასრულებულია. შევხვდებით ერთმანეთს საღამოს 22 საათსა და 30 წუთზე ნახვამდის.